იაპონიაში ერთ-ერთმა იუთუბარ ხმა იუმორისტულ ვიდეოებში მონაწილეობის მისაღებად 2 ქალი დაიქირავა. მათ მარტივი დავალება ჰქონდათ. საჯარო ადგილას უცნობ ადამიანთან უნდა მისულიყვნენ, სახეზე ზეთი წაესვათ, შემდეგ ბოდიში მოეხადათ და გაქცეულიყვნენ. სანაცვლოდ ანაზღაურების სახით ყოველი ასეთი ქმედებისთვის $100 მიიღებდნენ. ქალები წინადადებას სიხარულით დათანხმდნენ. ვიეტნამელი დონ თი ჰუონგი და ინდონეზიელი სითი აისია კვირების განმავლობაში კამერების წინ ერთსა და იმავე ერთი შეხედვით უწყინარ ხუმრობას ასრულებდნენ. დავალებებს მამაკაცისგან იღებდნენ, რომელიც მიუთითებდა, რა ჩაეცვათ, ვისთან მისულიყვნენ და ვისთან ეხუბრათ. ეს მარტივი ფული იყო, ამიტომ ქალები სიხარულით აგრძელებდნენ დავალების შესრულებას. ერთ დღესაც მალაიზიაში კუალა-ლუმპურის აეროპორტში გადაიყვანეს და უთხრეს, რომ ამჯერად სამიზნე ერთ-ერთი მოგზაური იყო. და აქ იწყება ყველაზე საინტერესო ამბავი. ქალებს ხელზე რაღაც ნივთიერება დაასხეს. უთხრეს, რომ ბავშვის ზეთია და მისიის შესასრულებლად გაუშვეს. ისინი მივიდნენ სამიზნე მამაკაცთან, ხელებით ეს ნივთიერება სახეზე რიგრიგობით წაუსვეს, შემდეგ ბოდიში მოუხადეს და გაიქცნენ. წარმოდგენა არ ჰქონდათ, რომ ზეთი კი არა, ეს მომაკვდინებელი შხამი იყო და მათი სამიზნე ამ ვითომ ხუმრობის შედეგად 1 საათში მოკვდებოდა და რომ სვერპლი ჩრდილოეთ კორეის დიქტატორის კიმ ჩენ ინის უფროსი ნახევარ-ძმა კიმ ჩენ ნამი იყო. გამარჯობა. კარგად მოგალათდით. დღეს გიამბობთ უნაკლოდ ორგანიზებულ დანაშაულზე, კიმ ჩენ ნამის მკვლელობაზე. ეს ამბავი 2017 წელს მოხდა. სანამ გეტყვით, ვინ იყო მკვლელობის დამკვეთი, როგორი მასტერკლასი ჩაატარეს ჩრდილოეთ კორეელმა სპეცსამსახურებმა, მანამდე ცოტა უფრო ახლოს გავიცნოთ კიმ ჩენ ნამი. ის 1971 წელს ჩრდილოეთ კორეაში, ფხენიანში დაიბადა. ლიდერად ზრდიდნენ. იზრდებოდა მსახურებისა და მრავალრიცხოვანი დაცვის გარემოცვაში. ჩრდილოეთ კორეის ხელმძღვანელის ტახტი, როგორც უფროს შვილს მამისგან მას უნდა გადაებარებინა. მამამ კიმ ჩენ ირმა ვაჟი სასწავლებლად შვეიცარიის ელიტურ კერძო სკოლაში გაგზავნა. გეგმა იყო, რომ იქ ესწავლა, ჩრდილოეთ კორეაში დაბრუნებულიყო და მამის გარდაცვალების შემდეგ ქვეყნის მართვა გაეგრძელებინა. ყველაფერი გეგმის მიხედვით მიდიოდა. როდესაც 24 წლის გახდა, ჩრდილოეთ კორეის საიდუმლო პოლიციის გენერლის წოდება მიანიჭეს. კიმ ჩენ ნამი კიმ ჩენ ირის უკანონო შვილი იყო, თუმცა რა თქმა უნდა ამას საზოგადოებას საგულდაგულოდ უმალავდნენ, რადგან მას ლიდერობისთვის ამზადებდნენ და ჩრდილოეთ კორეის მმართველის ტახტი მას უნდა გადაებარებინა. ჩრდილოეთ კორეაში ლიდერებს ზებუნებრივ მახასიათებლებს მიაწერენ ხოლმე. ხო და მალე ამ ქვეყნის სახელმწიფო მედიამ დაიწყო ინფორმაციის გავრცელება კიმ ჩენ ნამის შესახებ, თუ როგორი ღვთაებრივი და ზებუნებრივი ადამიანი იყო მათი მომავალი ლიდერი. მაგრამ აქ ერთი პრობლემა იყო. კიმ ჩენ ნამი დიდად არ იყო დაინტერესებული ბირთვული იარაღით, დიქტატურის გამყარებით და მსგავსი საკითხებით. მან გარესამყაროს გემო შეიგრძნო და ევროპაში წლების გატარების შემდეგ ჩრდილოეთ კორეაში ცხოვრება მისთვის დამთრგუნველი გახდა. კიმ ჩენ ნამს იტაცებდა თავისუფლება, რომელსაც დასავლეთში ეზიარა. უფროს კიმს შვილის ეს დამოკიდებულება არ გამოჰპარვია და მიხვდა, რომ კიმ ჩენ ნამისგან დიქტატორი ვერ გამოვიდოდა. 2001 წელს კიმ ჩენ ნამი იაპონიაში დააკავეს. ის ყალბი პასპორტით შესვლას ცდილობდა. როდესაც კითხეს თუ რა იყო ამის მიზეზი, კიმ ჩენ ნამმა უპასუხა, რომ მას უბრალოდ იაპონიის დისნეილენდში სტუმრობა სურდა. კიმების ოჯახისთვის ეს ძალიან სამარცხვინო, უკიდურესად სამარცხვინო ფაქტი იყო. კიმ ჩენ ნამმა იმდენად შეარცხვინა კიმების ოჯახი, რომ ოჯახმა გადაწყვეტილება მიიღო ის სამშობლოდან გაეძავებინათ. ასე რომ ნამი მალე ემიგრაციაში აღმოჩნდა და ცხოვრება ჩინეთში, მაკაოში გააგრძელა. სანამ მამა ცოცხალი ჰყავდა, ოჯახისგან ფულად დახმარებას იღებდა, რაც კომფორტულად ცხოვრების საშუალებას აძლევდა, მაგრამ კაზინოების მოყვარულ ნამს უფრო მეტი ფულიც არ აწყენდა.
და როდესაც ცნობილი გახდა, რომ კიმ ჩენ ნამი ჩრდილოეთ კორეიდან გააძევეს, ამერიკის შეერთებული შტატების ცენტრალურ სადაზვერვო სააგენტოს დიდი დრო არ დასჭიროებია მასთან დასაკავშირებლად და არც დიდად უწვალიათ, რომ ინფორმატორად გადაებირებინათ. კიმ ჩენ ნამი მიჩვეული იყო მდიდრულ ცხოვრებას, კაზინოებში სიარულს, დიზაინერების სამოს, მოკლედ ფუფუნებას. ამიტომ, რა თქმა უნდა, უფრო მეტი ფული არ აწყენდა. და ასე გახდა კიმების ოჯახის წარმომადგენელი CIA-ის ინფორმატორი. როდესაც ამერიკელებს გარკვეული ინფორმაცია სჭირდებოდათ, კიმ ჩენ ნამი მიდიოდა მალაიზიაში ან სინგაპურში თავის ინფორმირებულ წყაროებთან შესახვედრად. 2011 წელს, როდესაც კიმ ჩენ ირი გარდაიცვალა და ჩრდილოეთ კორეის ლიდერი კიმ ჩენ ინი გახდა, ნამისთვის ეს ამბავი ხუმრობას გავდა. იაპონელი ჟურნალისტისთვის გაგზავნილ წერილში კიმ ჩენ ნამმა ახალ ლიდერს სამყაროს დაცინვა უწოდა და თქვა, რომ მისი მმართველობა დიდხანს არ გაგრძელდებოდა. რაშიც, რა თქმა უნდა, ცდებოდა. კიმ ჩენ ინისთვის უფროსი ძმა ტვირთი და საფრთხე იყო. ამიტომ ბრძანება გასცა, რომ ის სცენიდან გაეყვანათ. 2012 წელს ერთი ჩრდილოეთ კორეელი საიდუმლო აგენტი სამხრეთ კორეაში დააკავეს. ჩვენების მიხედვით ის მონაწილეობდა კიმ ჩენ ნამის მკვლელობის წარუმატებელ მცდელობაში. აგენტმა თქვა, რომ ფხენიანიდან სპეციალური ბრძანება მიიღო, რომ კიმ ჩენ ნამი გაენადგურებინა და ჩრდილოეთ კორეაში მისი ცხედრით დაბრუნებულიყო. თუმცა გეგმა მაშინ ჩაიშალა. კიმ ჩენ ნამმა რა თქმა უნდა იცოდა, რომ მას მოსაკლავად დასდევდნენ. 2012 წლისთვის ის უკვე იმდენად სასოწარკვეთილი იყო, რომ წერილი მისწერა თავის ძმას, სადაც ეხვეწებოდა, რომ მისი ლიკვიდაციის ბრძანება გაეუქმებინა. გთხოვ, გააუქმო ჩემი დასჯის ბრძანება. მე არსად მაქვს დასამალი. გაქცევის ერთადერთი გზა თვითმკვლელობაა. წერდა უფროსი კიმი ძმას. მომდევნო 5 წლის განმავლობაში კიმ ჩენ ნამი ყველაფერს აკეთებდა იმისთვის, რომ შესამჩნევი არ ყოფილიყო. მაგრამ 2017 წელს მას ცენტრალური სადაზვერვო სააგენტოს CIA-ის აგენტები კვლავ დაუკავშირდნენ და სთხოვეს, რომ მალაიზიაში ჩასულიყო, სადაც უშუალოდ უნდა შეხვედროდა CIA-ის აგენტს. კიმ ჩენ ნამს წარმოდგენა არ ჰქონდა, რომ მის ყველა ნაბიჯს ჩრდილოეთ კორეელ აგენტთა მთელი გუნდი აკვირდებოდა. ჩრდილოეთ კორეელების გეგმის მიხედვით ისე უნდა ემოქმედათ, რომ ნამს არანაირი ეჭვი არ გასჩენოდა. უნდა ეფიქრა, რომ ძმა შეეშვა. მათ უნდა ეპოვათ ორი განტევების ვაცი, რომლებსაც წარმოდგენა არ ექნებოდათ თუ რას აკეთებდნენ და როგორც ეპიზოდის დასაწყისში გითხარით, ორი ქალი დაიქირავეს იუმორისტული YouTube არხისთვის. ამ ქალებიდან ერთი ბარში მუშაობდა, ხოლო მეორე ეგრეთ წოდებული ესკორტის გოგონა იყო. მალაიზია იდეალური ადგილი იყო ჩრდილოეთ კორეისთვის მკვლელობის მოსაწყობად, რადგან ამ დროს ეს იყო ერთ-ერთი იმ მცირერიცხოვანი ქვეყნებიდან, სადაც ჩრდილოეთ კორეელებს ვიზის გარეშე მოგზაურობა შეეძლოთ. და სანამ ეს ჩვენი გოგონები სახუმარო ვიდეოების გადაღებით იყვნენ დაკავებულები და ეგონათ, რომ ცხოვრებაში ძალიან გაუმართლად, ჩრდილოეთ კორეელი აგენტები მკვლელობის გეგმას ადგენდნენ. 4 ჩრდილოეთ კორეელი აგენტი 31 იანვარს ჩავიდა მალაიზიაში. ამ დროს კიმ ჩენ ნამიც იქ იმყოფებოდა. აგენტები მუდმივად აკვირდებოდნენ კიმ ჩენ ნამს. მათ ნახეს, როგორ ტოვებდა კიმი შენობას მამაკაცთან ერთად, რომელიც მათი აზრით CIA-ის აგენტი იყო. იცოდნენ, რომ უფროსი კიმი მალაიზიას 13 თებერვალს დატოვებდა. 13 თებერვალს კიმ ჩენ ნამი კუალა-ლუმპურის აეროპორტში მივიდა. ქალები მას უკვე ელოდნენ. ეგრეთ წოდებულმა პროდიუსერებმა მითითება მისცეს. ჯერ სითი უნდა მისულიყო მამაკაცთან. სახეზე ვითომ ზეთი მოესვა. ბოდიში მოეხადა და გაქცეულიყო. შემდეგ იგივე უნდა გაეკეთებინა მეორე ქალსაც. ყველაფერი გეგმის მიხედვით წარიმართა. კიმ ჩენ ნამი პანიკა მოიცვა. აეროპორტის პერსონალთან მივიდა და უამბო თუ რაც მოხდა. რის შემდეგაც ჯერ აეროპორტში არსებულ სამედიცინო პუნქტში სცადეს მისთვის დახმარების აღმოჩენა, შემდეგ კი კლინიკაში წაიყვანეს. მას ძლიერი ტკივილები, კრუნჩხვა ჰქონდა, სუნთქვა უჭირდა. კიმ ჩენ ნამი გზაში გარდაიცვალა. ძალიან მტკივნეული სითხე შემასხეს. ეს იყო კიმ ჩენ ნამის ბოლო სიტყვები. ექსპერტიზის შედეგად გაირკვა, რომ კიმ ჩენ ნამი VX-ის სახელით ცნობილი ნერვული აგენტით მოწამლეს. ქალებმა მას რიგრიგობით სხვადასხვა ნივთიერება წაუსვეს სახეზე, ხოლო ამ ნივთიერების ურთიერთქმედების და მათი შერების შედეგად წარმოიქმნა სწორედ ეს VX-ი, ნერვული აგენტი, რომელიც მომაკვდინებელია.
და აქ ჩნდება კითხვა, რატომ არ დაიღუპნენ მკვლელობის შემსრულებლები, მათ ხომ ხელებზე ჰქონდათ ეს სითხე და სწორედ ამაშია ამ კითხვაზე პასუხი. ექსპერტები ამბობენ, რომ უფრო მეტი შანსი იყო მეორე ქალის სიცოცხლის შექმნა და საფრთხე, რადგან მას უკვე ამ ნივთიერებების ურთიერთქმედების შედეგად მიღებული ნაერთი ესვა ხელებზე, თუმცა რადგან სასუნთქგზებში და თვალებში არ მოხვედრილა ეს სითხე, სწორედ ამიტომ გადარჩა და გარდა ამისა, სათვალთვალო კამერებშიც ჩანს, რომ მისი შესრულებისთანავე ეს ქალები საპირფარეშოში შევიდნენ და ხელები მაშინვე დაიბანეს, სწორედ ამით აიხსნება ის, რომ ისინი გადარჩნენ. აი, სასუნთქგზებში და თვალებთან ამ სითხის მოხვედრის შემთხვევაში გადარჩენის შანსი ფაქტობრივად არ არსებობდა. ეს გოგონები თავდასხმიდან მეორე დღეს დააკავეს. გამოძიებამ დაადგინა, რომ ორი მამაკაცი, რომლებმაც ქალები იაპონიიდან მალაიზიაში გადაიყვანეს, სინამდვილეში ჩრდილოეთ კორეელი აგენტები იყვნენ. აღმოჩნდა, რომ სამიზნე პირებიც კი, რომლებისთვისაც ქალებს სახეზე სითხე უნდა წაესვათ, შემთხვევითი გამვლელები კი არა, არამედ ჩრდილოეთ კორეიდან რეკრუტირებული აგენტები იყვნენ ამ მისიაში მონაწილეობის მისაღებად. კიმ ჩენ ნამის მოსაკლავად გაგზავნილი ჩრდილოეთ კორეის მთელი გუნდიდან მხოლოდ 3 დარჩა მალაიზიაში. დანარჩენებმა ქვეყანა მკვლელობის დღესვე დატოვეს და ფხენიანში დაბრუნდნენ. ვინც დარჩა ჩრდილოეთ კორეის საელჩოში იმალებოდა. მათ შორის იყო ქიმიკოსი, რომელმაც ვიქსის ნერვული აგენტის მოდიფიცირებული ვერსია შექმნა. ჩრდილოეთ კორეამ მალაიზიის საელჩოს თანამშრომლები, რომლებიც ფხენიანში იმყოფებოდნენ, ძევლება დაიყვანა. საბოლოოდ ჩრდილოეთ კორეელ აგენტებს მალაიზიის ხელისუფლებამ მისცა ფხენიანში დაბრუნების შესაძლებლობა. ისინი ჩრდილოეთ კორეაში კიმ ჩენ ნამის ცხედართან ერთად დააბრუნეს. გოგონებმა 2 წელი გაატარეს ციხეში. საბოლოოდ გაამართლეს და გაათავისუფლეს. CTIC-ა 2019 წლის მარტში გაათავისუფლეს პატიმრობიდან, ხოლო 2 თვის შემდეგ უონგიც გამოუშვეს. მკვლელობის ორგანიზატორები, რა თქმა უნდა, დაუსჯელები დარჩნენ. აქ არის ერთი საინტერესო დეტალი. ფიქრობთ, რომ არ შეეძლოთ კიმ ჩენ ნამის უხმაუროდ. ჩუმად მოკლა. მაშინ რატომ გადაწყვიტეს მისი ლიკვიდაცია საჯაროდ, ყველას დასანახად და სამაგალითოდ. რა თქმა უნდა, ამ საჯარო მკვლელობას კონკრეტული მიზანი ჰქონდა. ამით მსოფლიოს აჩვენეს, თუ რა ხდება მაშინ, როდესაც ჩრდილოეთ კორეის ლიდერი თვლის, რომ მის ძალაუფლებას საფრთხე ემუქრება. დღეისთვის სულ ეს იყო. აუცილებლად გამიზიარეთ თქვენი მოსაზრებები და თუ ეპიზოდი მოგეწონათ, გამომიწერეთ. მადლობა, რომ მიყურეთ.